ჩვენი შემდეგი სტუმარი საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძეა. მე დავაანონსე, მაგრამ გარდა იმისა, რომ ირაკლი კოზანაძეს 20 წელიწადზე მეტია ვიცნობ როგორც პროფესიონალ ბანკირს და ფინანსის ბოლო პერიოდში კოზანაძემ როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ და პოლიტიკოსმა უზრუნველყო საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე და საინტერესო ფორმატის მოწყობა, რომლის ანალოგიც ინტერესი სპიკერების და შინაარსის გათვალისწინებით მე პირადად ნამდვილად არ მახსოვს საქართველოს საპარლამენტო ისტორიაში. ყველა სუბიექტური და ობიექტური მიმართება მე გულწრფელა ჩამოვთვალე და აი ზუსტად ასევე წარმოგიდგენთ ფორბსის კვირის სტუდიაში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან. მადლობას უხდი ირაკლი კოზანაძეს სტუმრობისთვის. დილას მშვიდობისა. ბატონ ირაკლი, TBC-ს თემა ძალიან მოკლედ მინდა ამოვწურო, ეს გამხსნელიდან გამომდინარე ხდომა შედგა, მხარეებმა გაცვალეს ინფორმაციები, თქვენ შემდგომ უკვე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ანგარიში, აც უკვე პლენარულ სტომაზე მოვისმინეთ, იყო თქვენი ანგარიშიც ამ თემაზე. რა ეტაპზეა TBC-ის საქმე? თუ ფლობთ თქვენ რაიმე ინფორმაციას ამ თემაზე? მე ვფიქრობ ზოგადად, რომ დღეს TBC-ში შედათა წყალად ვითარდება, როგორც ბანკი. ხა, ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით ყოველთვის იყო ერთადერთი, რომ ამოცანა მქონდა ამ სიტუაციაში რამოდენიმე თვის განმავლობაში, რომ TBC როგორც ინსტიტუტი იყო ყოფილიყო განვითარების კუთხით გრადი და მის განვითარებას რაიმე შეფერხება არ ქონოდა. იმიტომ რომ მე ნაკლებად მახსოვს ბოლო 10-12 წელს განმავლობაში, რომ აი მსგავსი პოლიტიკური თუ ესეთი საფინანსო აჟიოტაჟი ასეთ მსხვილ საფინანსო ინსტიტუტთან დაკავშირებით რომ შექმნილიყოს ქვეყანაში. ამიტომ როდესაც საკითხი რაიმე კუთხით გებოდა, პოზიცია ჩემი იყო, რომ TBC როგორც ინსტიტუტი ყოფილიყო დაცული ამ თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე იყო ნებისმიერი პოზიცია როგორც კომიტეტის თავმჯდომარის. და მივესალმებოდი ყოველთვის, თუ რაიმე კომპრომისი იქნებოდა მოძებნილი და ყველა პოზიცია ჩემი როგორც კომიტეტის თავმჯდომარის, საფინანსო საბჭოს კომიტეტის თავმჯდომარის იყო გამომდინარე აქედან. ერთი, როდესაც TBC-ის აქციონერებს დაუთმეთ პოზიცია ერთი ასეთი კუთხით, მეორე, როდესაც ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი მოვიდა, ასევე როდესაც თქვათ ერთობლივი შეთანხმება გაფორმდა ცენტრალური ბანკის და TBC ბანკ შორის, ეს იყო უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი, მე ასე ფიქრობ. ან შემდეგ, როდესაც TBC ბანკის აქციონერებმა ლონდონში მიიღეს გადაწყვეტილება, რაც მიიღეს, და მე ფიქრობ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მე ყოველთვის ვაყვომდი და ჩემი განცხადებები იყო ჯანსაღი კორპორატიული მართვის ელემენტები TBC-ში, რაც უმნიშვნელოვანესი ელემენტია ყოველთვის. და ევრობანკის და JP Morgan-ის ეს უცხოელი აქციონერებია აქ და შემდეგ TBC ბანკის თვითონ როგორც ბანკის აქციონერები, ეს განცხადებები, რომ ჩვენ გვინდა მშვიდი და სტაბილური განვითარება. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ TBC არის ნომერი 1 ბანკი, ის ემსახურება 100,000-ზე მეტ კორპორატიულ კლიენტს, 2 მილიონზე მეტ ფიზიკურ პირს და მისი სადეპოზიტო ბაზა არის თითქმის 40% საერთო დეპოზიტარების. აი გამომდინარე აქედან, მე მარტო ეგ არის საკმარისი. საკმარისი და განცხადებას ესეც ვაკეთებდი, რომ საქართველოს მოსახლეობის და ყველასთვის ყოფილიყოს მისი დეპოზიტარები საქართველოს ეცი საზღვრიდან ბათუმში, სარფის საზღვრიდან, მეორე თურქეთის ახალციხის საზღვრიდან, ყველგან ყავს და აქედან გამომდინარე ყოველთვის მოყოფილიყო მისი ინტერესები და ეს იყო ჩემი აღწერა. მოასწარით თუ არა ურთიერთობა ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან გიორგი ქობულიასთან და ის პერიოდი საკმარისია თუ არა, რომ ირაკლი კოზანაძემ მისი საქმიანობის შეფასება გააკეთოს? გულწრფელად მინდა გითხრათ, მე შედარებით ეპიზოდური შეხებები მქონდა ბატონ ქობულიასთან, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩემი პროფილი. ჩვენი კომიტეტი მუშაობს სამ წვეგა, ესა ფინანსთა მინისტრი, ბატონი მაჭავარიანი, ეროვნული ბანკი, ბატონი კენეტაძე და სახელმწიფო აუდიტი. აუდიტი სამსახური. აჰა, სახელმწიფო აუდიტი, სამსახური სამი წვეგა და დაზღვევის ზედამხედველობა და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მან პრეზიდენტია გააკეთა პარლამენტში და ამ რაც მე ნახე, ეს გულწრფელად მინდა გითხრათ, ეს არის ფართო პროფილის განათლებული ეკონომისტი. რაც ეხა ეპიზოდური შეხა, ეს კაცი მაკენზიში მუშაობდა და ნუ მეც ევრობანკში მუშაობ თავის დროზე, ეს ეპიზოდური შეხედვით რაც მე პრეზენტაცია გააკეთა, მე ასეთი შეთავაზებული დამჩა, ეს არის ჩემი ზოგადი შეფასება, აი პერსონალური შეფასება, რაც ქობულიას მიმართ. ქობულიას მიმართ, რაც მე ვნახე. ამის იქით მე ვერ წავედ მას. ფინანსთა მინისტრს უწევს 23-ში, ბატონ ირაკლი, თუ სწორად მახსოვს. სამშაბათს დღეს, დიახ, 23 რიცხვში მოსვლა. მე მადლობელი ვარ კიდევ ერთხელ, რომ თქვენ წიმსრებად
საზოგადოებას ესაუბრებით იმ მოსაოდნელი ანგარიშის შესახებ, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ უნდა წარმოადგინოს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წინაშე. რა შეგვიძლია, რა მიმართება ექნება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს მიმდინარე მონიტორინგის თვალსაზრისით, რასაც თქვენ აკვირდებით საქმიანობას, რა შუალედური შეფასება შეგიძლიათ გააკეთოთ, ვიდრე საბოლოოს განაცხადებთ ზეგ უკვე კომიტეტის ფარგლებში? Мне это надо უნდა გითხრათ ფინანსთა მინისტრი მოდის ოპოზიციის მოთხოვნით. ჩვენს კომიტეზე. ეს არის ახალი რეგლამენტის მოთხოვნა, კონსტიტუციიდან გამომდინარე ოპოზიციას აქვს შესაძლებლობა დაიბაროს ფინანსთა მინისტრი. ოპოზიცია ვერ იბარებს ფრაქციაზე. ამიტომ ოპოზიცია მომართა თხოვნით მე, როგორც კომიტეტის თავმჯდომარეს, დაიბაროს ფინანსთა მინისტრი. იბარებენ ფინანსთა მინისტრს რამოდენიმე საკითხი. რა თემებია, ბატონ ირაკლი? ეს არის ისევ საბანკო რეგულაციები. ეს არის სამომხმარებლო დაცვა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, ასევე არის თითქმის 10 საკითხია იქ, მათ შორის არის იგივე ომეგასთან დაკავშირებული საკითხი, საბანკო რეგულაციები, სხვადასხვა 10 თემა არის. ბატონმა მაჭავარიანმა დაადასტურა მისი მოსვლა ოფიციალურად და ველოდებით 10 საკითხზე მოვწერთ. 10 საკითხი, სხვადასხვა საკითხია თითქმის ჩამონათვალე საკითხების და მან ის ვაშინგტონში იყო ჯერ კიდე, რომ დაადასტურა მოსვლა და გუშინ წინ ასე ოფიციალური წერილის მივიღე, რომ სამშაბათს საკომიტეტო მოსმენაზე მოვა და ოპოზიციის იმ კითხვებს უპასუხო, როგორც უმრავლესობის, ასევე ოპოზიციის კითხვებს და ეს არის ჩვეულებრივი კითხვა. ჩვენი მწირი დროის გამოყენება მირჩევნია უფრო საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით, თან იმის გათვალისწინებით, რომ რეგულაციების გარკვეული ნაწილი კიდევ უკვე მაისში შედის ძალაში, იგულისხმება 30%-ამდე გაზრდა, რაც საბანკო ასოციაცია გამოეხმაურა, რომ ამან შესაძლოა გამოიწვიოს 100% განაკვეთების შემცირება უცხოურ დეპოზიტებზე. როგორ მიდის რეგულაციების თემა და როდის არის სწორუპოვარი პერიოდი, რომ ჩვენ შევაფასოთ და ვთქვათ, მან გაამართლა, შესაძლებელია თუ არა? რეგულაციებთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რამოდენიმე დიდი რო არ დავტვირთო ჩვენი მაყურებლები, რამოდენიმე მცირე სტატისტიკას მოიყვან, რამდგომარეობა ქონდა ჩვენ 1 იანვრამდე სიტუაცია რა იყო. ფიზიკური პირების დაკრედიტების და 2.5-ჯერ აღემატებოდა იურიდიული პირების დაკრედიტებას. მთლიანად დაკრედიტების დის ტემპი 5-ჯერ მეტი იყო, ბატონო გიორგი, ვიდრე ამ მთლიანად ეკონომიკის დაბოლო პერიოდში. აი დაახლოებით ამ ტემპით მიდიოდით ჩვენ. ეს თქვენ მიხვდებით ახლა კვალიფიციური ეკონომისტი ბრძანდებით და რა მარტო ჟურნალისტი, ეს იწევდა საბოლოო ჯამში სავალო წნეხისდას მოქალაქეებზე და აქედან იყო გამოწეული ის პრობლემები, რაც იყო. გარდა ამისა, მე ამ ბანკებს აქ ნაკლებად გულისხმობ, სხვა საკრედიტო ორგანიზაციები პრაქტიკულად ცესხებს გასცემდნენ ისე, რომ არ იყო მოქალაქეების გადახდის უნარიანობა შესწავლის საბოლოო ჯამში. ფიზიკური პირების, აი პირდაპირ უნდა თქვა, დაკრედიტების დის ტემპი ჯერადად უფრო მაღალი იყო და იზრდებოდა, ვიდრე მისი მომსახურების შესაძლებლობები იყო. ეს იყო არანორმალური და რისკების მნიშვნელოვანი ზრდა და საშუალოვადიან პერსპექტივაში საბოლოო ჯამში პრობლემას უქმნიდა ჩვენი ქვეყნის მაკროეკონომიკურ სტაბილურობას. აი ეს პრაქტიკულად უნდა ჩამოვაყალიბდეს საბოლოო ჯამში კი ეკონომიკურ ზრდასაც. ამან გამოიწვია, რომ 1 იანვრიდან შემოღებული იქნა ეს ეგრეთ წოდებული პასუხისგებლიანი დაკრედიტება. ეს არის, მე ვიტყოდი, პრევენცია სისტემური რისკებისათვის. აი ეს არის. ახლა ხო, პერიოდი შეფასებისთვის. შეფასებისთვის პერიოდი. გარდა მე მინდა ერთი რამე თქვა. ეს არ გეგონოთ, რომ ვინმე აქ ნოუ-ჰაუ გააკეთა ან ცენტრალურმა ბანკმა ან ვინმე. ამ რეგულაციებით არანაირი. არა, ხო. ეს წესები შემოღებულია ცენტრალურ ევროპაში დიდი ხანი, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და საქართველოსში ეს შედარებით უფრო რბილად არის გამოყენებული, ვიდრე სხვა ქვეყნებში. მაგრამ არის, ხა მე ჩემი პოზიციები აქ რამოდენიმეჯერ დავაფიქსირე. ჩვენ ვთქვათ, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ერთი კვარტალია გასული, შესაძლებლობა ქონდა გარკვეულ სეგმენტში უფრო რბილად მოქცეულიყავით და მე აქ სიტყვას ვიყენებ ესეც, რომ შესაძლებლობა ქონდა უფრო ელასტიური ყოფილიყავით იმ სეგმენტში, სადაც ნაკლები მოწყვლადობა გვაქვს, მაგალითად იგივე დეველოპმენტში, გამომდინარე ხო, იმიტომ რომ ვინც ამ სექტორში არის, ვინც ყიდულობს, რაღაც შესაძლებლობა ნაკლებად მოწყვლადობები არიან და თან 50%-ით ამ რესურსზე არიან დამოკიდებული. დიახ, გამომდინარე აქედან ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ აქ ამ ნაწილს გადავხედოთ.
ეს არის ჩემი პერსონალური მოსაზრება. მაგრამ დაკვირვებისთვის ბატონო ირაკლი, თქვენ რამდენ პერიოდს აიღებთ? მინიმუმ 6 თვეს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის 6 თვე, ასე თქვი. მის შემდეგაც ანალიზი უნდა გაკეთდეს სორუბოვა. მის მიუხედავად იმისა, ცენტრალური ბანკი უფრო მეტ პერიოდს ფიქრობს, მაგრამ მე ვფიქრობ, ეხლა მე ბანკირი ვარ და ამ სექტორში თითქმის 20 წელზე მეტია მუშაობ და ჩემი გადმოსახედიდან როგორც ბანკირის ფიქრობ, რომ 6 თვე შესაძლებელია, რომ დავუშვათ ამ სექტორში გარკვეული დახსნები გავაკეთოთ. ეს არის ჩემი პერსონალური ხედვა. ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სექტორი არის ნაკლებად მოწყვლადი, ვინც აქ შედის. მიუხედავად მით უმეტეს, რომ ცენტრალური ბანკი და ერთხელ მეორებ, აქ გათვლების დრო შედარებით რბილია და გარკვეულწილად შემოსავლებში სხვადასხვა ტრანსფერებსაც თვლის. დიდი მადლობა, ჩვენ შემდეგ კვირაშიც ვატყობ, შევხვდებით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მორიგი საკომიტეტო მოსმენა იქნება. მადლობა ირაკლი კავზანაძეს მობრძანებისთვის, მადლობა საინტერესო საუბრისთვის.